სახელით მამისათა დაძისათა და სულისათა წილისათა ჩვენთა ნაც ბერთი დიდება და მადლობა ღერს ყოველთვისთვის დღევანდელი დღისათვის დღევანდელი დღესასწაულისათვის დღეს არის მოძლავება იოანე ნათლისმცემლის სახარებაში წერია რომ დიდხანს არ ყავდათ მას შვილი და ებრაელთა შორის უშულობა იყო ღვთისაჟელა და ამიტომ ყველანი საზოგადოების იმბრენდები საზოგადოების წევრები ერიდებოდნენ და ურთიერთობას გეარდნენ მაგრამ სახარებაში წერია რომ მართლის ალოცვა შეისმინა უპალმა და გამოეცა და ანგელოზი ზაქარიას როდესაც იგი მსახურებას აღავლენდა და აღასრულებდა და როდესაც ეს გამოცხადება იხილა ცოტათი შეორგულდა, რადგან ანგელოზისაგან გაიგო უწყება იმის შესახებ, რომ ელისაბედა მას უშობდა ძეს, ეჭვი შეეპყრა. ამისათვის საჯელად მიიღო უტყვება, ანუ დამარცხდა. და ვეღარც მას ეჭვებოდა და ვეღარც მსახურობდა. და ყველამ მიხვდა და გულისხმობდა, რომ რაღაცა სასაული იყო ზაქარია. და აი როდესაც რო დადგა შობის დღე, მაშინ და იშვა ჩვილი, მაშინ მან მამო ასევე სასაულები. კითხეს რა სახელი თუ რა უნდა დაერქმიათ ახალშობილისთვის. ელისაბედა იონებოდა იქნება სახელად იოანე. და მამას რომ კითხეს, მან ფიცარი მოითხოვა დაწერა სახელი იოანე, ანგელოზისაგან უწყებული სახელი და მას დაუბრუნდა მეტყველების უფლება. რატო ვიხსენებთ ამას და სახარება რატო გვახსენებს? ღვთისა მადლი და ღვთისა სასმენელი პური, თითეული ჩვენთაგან ეს არათუ მხოლოდ სიტყვაზე, ნაფიქრზე და ნაფიქრებულზე არის. და გულთამხილავი ღმერთი ყოველთვის მობიერია და მოყვარული არის ჩვენს მიმართ, რადგან მას არ სურს არც ერთი სულის შეცდომებაში დატოვა, რადგან მას მართალი უყვარს და ცოდვილთა სწავლას, რადგან ისმინა რა ზაქარიას და ელისაბედის ღვთისწინაშე მართლაც მდგომი ადამიანების ლოცვის სიტყვა, მან ელისაბედს, რომელიც უკვე ასაკის გამო მიცვალებისთვის ემზადებოდა, შვილი მისცა და ზაქარიას, რომელსაც სუმცირედით ეჭვი შეეპარა ღვთის განგებულებაში და მის ძლიერებაში, მას ასევე სასწაულებრივი უტყვება მიენიჭა. ჩვენთვის ეს განსაკუთრებული ცოდნა არის იმის შესახებ, თუ როგორი გულმოდგინება მართებს ღვთის სახელობაში. შეუეჭოთ ერთგული, რადგანაც ღმერთი ყველაფერს ხედავს. არათუ რა ვიფიქროთ, რაც რომ არ გვიფიქრია, იმასაც კი. ამიტომ ჩვენი ღვთისწინაშე დგომა უნდა იყოს ჭეშმარიტად მართალი, გულწრფელი. და მაშინ ღმერთი დღესაც უბრალოდ ჩვენ არ ვიცით, ბევრ ადამიანს სასწაულ ღვთის მადლს აძლევს. იოანე ნათლისმცემელი არის მონაზონთა მფარველი, იგი არის პირველი მონაზონი. შობის შემდეგ იცით თქვენ, რომ დევნა დაიწყო, როგორც აი 14000 ჩვილის მოძიებისა, დევნა დაიწყო ჩვილი იოანეს და მაშინ უდაბნოში გაიზარდა. ზაქარია მახლობლად გამოვიდეს, ელისაბედი აღესრულა, ზუხარებდა.
ხოლო ივანე აგელოზებისაგან ზრდებოდა. და როდესაც მასხოვარი 30 წლის იყო და თავადაც, მაშინ იგი იწყებს უკვე გადაგებას. ცისა ძალა ადამიანური დონებისათვის მიუწვდომელია. ერთი რამ მართებს ჩვენ შვიდი გონებით, შვიდი გულით, ღვთისმინა შეთქმულმა და ვედრება თანდათან. ვინცო თავი აემალოს, უფალი არ შეისმის მისას. ამისი ბევრი მაგალითია. და ვინც თავს იმალებს, ის საშინელ შავს გამოწონების, აბატავებისას იღებს. ხოლო გულუბრალოებით ყოფი ადამიანი საღვთო დიდი მადლის მატარებელი ხდება. და გულუბრალოება მართებს როგორც ბავშვებს. აი ესე, რადგან მათ არც ზაგვაქვთ და ყველაფერს წმინდა გულით ისმენენ და ამბობენ. ამისი ბევრი მაგალითი დღესაც არის. კილოსად დღევანდელ დღეს მადლობ ღმერთს, რომ ჩვენზე ზრუნვით ამდენი წინასწარმეტყველი და სასაოხლოდი მოგვიდა ჩვენი გამზნობისათვის და ჩვენი ერთგულებისათვის, სიმკიცისათვის. როდესაც უფალს გამომცდელები მივიდნენ, ეკითხებიან რა არის აღმართებული ჯულში კანონი და მცნებები. და უფალი პასუხობს: შეიყვარო ღმერთი ყოვლითა გულითა შენითა და ყოვლითა გონებითა შენითა. და სხვა მსგავსი ამისი: იყვარდეს მოყვასი შენი ღმერთსა თავი შენითა. და ის მთელი რჯული ამ ორ კანონზე წესია დაყრდნობილი. ვისაც უყვარს ღმერთი, მას უყვარს მოყვასი. და ვისაც მოყვასი არ უყვარს, რომელსაც ხედავს, მას ღმერთიც არ უყვარს, რომელსაც ვერ ხედავს. ღმერთს თხოვთ, ჩვენი გული იყოს ნამდვილი სიყვარულით სავსე ღვთისად მიმართ და მოყვასის მიმართ. მაშინ უფლის სიტყვებს თუ გავიხსენებ და დავესესხებით, მაშინ ძლევთ ამ წუთის სოფელს ყოველ სიყვარულით. ერთმა დაგვაცხოთ ჩვენთან დასხმებით.